ბათუმში საერთაშორისო სამეცნიერო პრაქტიკული კონფერენცია მიმდინარეობს. სამუშაო შეხვედრა აჭარაში უკვე მეათე წელია იმართება. წელს მედიკოსები სხვადასხვა დაავადებებზე იმშელებენ და ერთმანეთს წლის განმავლობაში დაგროვილ გამოცდილებას უზიარებენ. შეხვედრა საქართველოს ნეონატოლოგთა ასოციაციის ორგანიზებითა და აჭარის ჩანდაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ტარდება. პარალელურად შეხვედრაზე სხვადასხვა ფარმაცევტული კომპანიების მედიკამენტების პრეზენტაციები მიმდინარეობს. კონფერენცია გუშინ გაიხსნა და დღეს დასრულდება. Საინტერესოა ეს კონფერენცია არა მარტო იმ თვალსაზრისით რომ ხდება ამ დარგში მომუშავე პროფესიონალი ექიმების მათი პროფესიული დონის ამაღლება, არამედ ჯანდაცვის ორგანიზაციის და ხარისხის მართვის გაუმჯობესების თვალსაზრისითაც არის მნიშვნელოვანი მსგავსი კონფერენციები. სტარდება იმის გამო, რომ ყველა ის სიახლეები, რომლებიც წლის განმავლობაში მთელ მსოფლიოში გროვდება, რომ გაუნაწილოთ და მივაწოდოთ ჩვენს კოლეგებს აჭარის რეგიონში.